მოგესალმე ყველა ყველას აიმუვიშის ოთახიდან თქვენ კარგად იცით რომ X Factor-ს პარალელურად აქვს ონლაინ სტრიმინგი რომელსაც აუცილებლად უნდა შემოუერთდეთ რადგანაც აქ თქვენი საყვარელი კონკურსანტები იკრიბებია და თქვენ შეგიძლიათ მათ შესაბამისი კითხვა დაუსვათ პირველი ნაწილის X Factor-ის მეორე გადაცემის პირველი ნაწილის ნამდვილი ვარსკვლავი არის მიშა სულუხია რომელიც დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელს ძალიან კარგად ახსოვს ვარსკვლავების აკადემიიდან მე პირადად იქიდან მახსოვ ხარ მაშინაც გულშემატკივრობდი და მე მომეჩვენა რომ ახლა კიდე უფრო გაზრდილი ხარ პროფესიონალურად ალბათ ანუ ფიზიკურადაც გავიზარდე იმ შემთხვევაში თუ 18 თუ 19 წლის ვიყავი ასე თქვა 7 წლის ინა ეხა ანუ სხვანაირი ხედველობა მაქვს მუსიკის მიმართაც და საკუთარი თავის მიმართაც და ამიტომაც გადაწყვიტე X Factor-ში გასვლა რომ რაც დამიგროდა ამ წლების განმავლობაში ქართულ მსმენელს გავანდო და გაუზიარო ეს წლები როგორი იყო შენ ცხოვრებაში მუსიკალურად ალბათ ყალიბდებოდი ჟანრობრივადაც თუ მოღვაწეობდი როგორც მომღერალი სადმე არა ვერ ვიტყვი რომ სადმე კონკრეტულად მოღვაწეობდი სტაბილურად უბრალოდ ვიღებდი განათლებას კლასიკური მუსიკა არის ჩემი პირველი პროფესია major professional ვთქვათ და ამ კუთხით ვიყავი წასული ბაზელში ვსწავლობდი ქალაქ ბაზელში შვეიცარიაში მანამდე იტალიაში და აი აქ ნახსენები მიზეზის გამო დავბრუნდი საქართველოში და არ ვიცი ძალიან მონატრებული ვარ ქართულ მაყურებელს ამ სმენელს სიმართლე გითხრათ ძალიან დიდ სიამოვნებას განვიცდი როცა ქართველი მაყურებლის წინ გამოვდივარ და არ მოველოდი ესეთ რეზიუმეს და რესპექტს რაც გუშინ X Factor-ის production-მა ექსკლუზივად დადო ვიდეო ეთერამდე Facebook-ის გვერდზე დიახ და 100,000 115,000 ნახვა და უამრავი ლაიკი და კომენტარი მოვიდა ამ ვიდეოზე ყველას მადლობა მინა გადავცე აქედან ვინც X Factor-ის გვერდს ადევნებს თვალს და აი ესე გულშემატკივრები და კომენტარები ეს ის ისო ქართულ მსმენელს კარგად ახსოვ ხარ არ ვიცი ვახსოვარ თუ შეიძლება ვახსოვარ ალბათ იმიტომ რთული ხა ადამიან დაივიწყო რომ სამი თვე პირდაპირ ეთერში იყო ასე ვარკოვის აკადემიის გული თქო რეალიტი შოუ იყო და ალბათ რთულია დაივიწყო მაგრამ ეხლა აი სხვანაირი მუხტი თუ არ და მეც ვიგრძენი ეს მომენტი ძალიან გამიხარდა და ყოველას მინდა მადლობა მოგიხარო თქვენს და სულას ჩვენ გვიხარია რომ დაბრუნდი და სწორედ X Factor-ში გადაწყვიტე რომ მოსულიყავი და X Factor-ით დაბრუნებოდი ისევ ქართულ მსმენელს ეს ძალიან სასიამოვნოა ჩვენთვის და მე მგონი ეს მეგა პროექტი ნამდვილად აგეხმარება იმისთვის რომ ქართველი ვისაც ახსოვ ხარ მას თავი შეახსენო ვის არ ვისაც არ ახსოვ ხარ და ვინც არ გიცნობს თავიდან გაგიცნოს და მოიხიბლო შენი საშემსრულებლო მანერით. მე მიმედი მაქვს კი. მე მინდა მაკას ვკითხო და ვთქო ინტერნეტში დარწმუნებული ვარ ბევრი შეკითხვა გაჩნდებოდა მიშას მიმართ და როგორია გამოხმაურება. სანამ ჩვენ ანუ გავიდოდით ეთერში და პოსტესურ ეს უკვე კითხვები დაგისვეს და პირველი კითხვა იყო ანი ომიაძის რომელიც გეკითხება ვისი გადაწყვეტილება იყო შენი X Factor-ში გამოსვლა ან ამ სეზონზე ჩვენთან X Factor-ში გადაწყვეტილება იყო სრულიად ჩემი აბსოლუტურად ჩემი იდეით ზოგმა არც ისოდა რომ აქ ვიყავი თბილისში ვიყავი და ამას ვაკეთებდი საერთოდ და რუსთავიორის გუნცაც ძალიან გაუკვირდა რომ გამოუჩნდი და მივედი და კასტინგზე პირდაპირ აი ეს რა ანუ მოკლედ პასუხი რომ გავცეთ ჩემი გადაწყვეტილება იყო ერთი კითხვა შემდეგი კითხვა შეიძლება ნიკა გვარამიასგან ცოტა კრიტიკის მოსვენაც დაჭირდა როგორ რეაგირებ ხოლმე კრიტიკაზე აი ნიკა გვარამიას კრიტიკაზე მინდა აღნიშნო როდესაც კონკურსანტი დგას სცენაზე და ისმენს ჟიურისგან სასიამოვნო შეფასებას ეს თავისთავად სასიამოვნო და სასიკეთო მაგრამ ნიკამ საკმაოდ ობიექტურად და ისეთ წერტილებში მომირთა რასაც შემდეგ მე რომ დავფიქრდი ძალიან კარგი შეფასება ქონა ასე ვთქვათ. ანუ მე თვითონაც თვითკრიტიკული ვარ ძალიან და როდესაც სხვაც კრიტიკულად მიდგება, რა თქმა უნდა, როდესაც ეს კრიტიკა ფარგლებშია მოქცეული და ზომიერებაში ძალიან სიამოვნებს და ასე იყო ამ შემთხვევაში. ვიგრძენი შემდეგ ტურისთვის რა არის, ხო, რა ნაბიჯი უნდა გავაკეთო და ახლა ამაზე ვარ ორიენტირებული. ძალიან კარგი, მაგ კიდე ხომ არ არის რამე საინტერესო შეკითხვა ან შეფასება ჩვენი მაყურებლისგან? აა გავაგრძელოთ, ხო, გადაეცი ამ ბიჭს რომ ძალიან მაგარი ტიპიაო და გადმოგეცი. ჩვენ ყოველთვის ვასწრებთ ჩვენი მაყურებლის თხოვნას და მიგობ სამხელი ადრესატამდე. და იყო ასეთი ძლიერი და ასეთი ნიჭიერი იშვიათი შემთხვევაა, ძალიან მაგარი ბიჭია და მაგრამ სულ ესეთი კომენტარებია ყველას დიდი მადლობა, ძალიან გულთბილი აღმოჩნდა მაყურებელი და მსმენელი ჩემს მიმართ.
რასაც არ მოველოდი. არ ვიცი რატო არ მოველოდი. არასოდეს არ ყოფილა გულწივი და აგრესიული ჩემსაც, მაგრამ აი ესეთი დოზით ნამდვილად არ მოველოდი და ძალიან სასიამოვნოა, რომ წამოვიდა პოზიტიური შეფასებები შენს მიმართ და უკვე ველოდები შემდეგ ტურებში როგორ იქნება შენი პერფორმანსი და წარმატებებს გისურვებ. და ნახვამდის და კონცენტრულას. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი.